ჯოგათეს არის სამი და მაქსიმუმი გაკვეთილი ნომერი 20. ამით გაკვეთილში დავიწყებთ იარაღის დაწყობას, რომელიც იქნება დეზერტ ეგლი. სურათები მაქვს დესკტოპზე. განმარტებაში იქნება, რომ შეგიძლიათ ესენი გადმოწაროთ და გამოიყენოთ. ეს ყველაფერი უკვე ახსნილი მაქვს, ამიტომ ახლა აღარ ახსნი. GT გავთ შევკრიბთ და დავიწყებ ბოქსით. F4-ს ჩავრთავ და დავიწყოთ სახელურის მოდელირებით. Convert to a double poly. Alt X რომ გამჭირვალე გავხადოთ. და დავიწყოთ. დავამატოთ ხაზები. Перспективоза. Мовнищаем фейс. Экструдит амусти. Камда. На фейс мовнищаха. Экструд. შეგვიძლია ეს ხაზი მოვნიშნოთ, რინგი გავუკეთოთ და ავტომატურად მოდიშნის ყველა ხაზს. Connect. ახლა ეს არის X-ი ღერძი და შეგვიძლია გავაკეთოთ make play, overshoot make planar. გავასწოროთ ეს make planar x-ზე. ეს გავასწორებს ამ ხაზს. და შემდეგ extrude-ით უკვე სწორად წარიმართე ამ მოდელს. ახლა უკვე ზემოთ ვედის, ჯერ აი ამ მოხრილობას დავამთხოვ მოდელს და ქვემოთ ამ ხარეს მე დავარეგულირებ.
ეხა უკვე Y ღერძზე გვინდა make planners გამოყენება. ამ სიტყვაზე გაასწორა, უკვე დაუბრუნდა. Z არის ეს, ანუ არასწორად აღვრჩიეთ Y. Z. ეხა უკვე სწორია. დავიწყოთ უკვე უკანა მხარე. Ring connect. Extrude. შეგვიძლია ეს გამოვცადოთ. დავუმატოთ ხაზები. ქვემოთ ანაწილი შეგვიძლია კიდევ უფრო ჩამოუზარდოთ. ის არ არის დაკავშირებული კარგად ამასთან, რადგან extrude გავაკეთეთ ზემოთა face-ებიდან. ამიტომ ეს უნდა უკავშიროთ ეს პერსპექტივაში გადავალ. ამას გავჭრი. Ring connect. ვეცდები რომ ამასთან ახლო მივიდანო. სიცარიელია ამათ შორის. ახლა შემიძლია ვერტექსები დავუკავშიროთ ერთმანეთთან, ეს ორი target bold-ით.
ჩაიკეტა. როგორ უკეთესია? ახლა შეგვიძლია ეს ორი face ერთმანეთს დავაკავშიროთ, მოვნიშნოთ ორივე. 1 2 და bridge. გამოვცელთ წინ მხარა. Place გავაკეთებ, რომ დამატებითი რეფერენს სურათი ჩავოსოთ. Экструды еще буду гаукать кидал. Чинит наши цвета себе. Чер да утолот из пада расиске. А если да хлопит. Да чем так чау цветки да вот хлопит. Кошелит. Радган с театр гамучтева подольше. На раре уцелобля вас деталь рот вымушаут. რომ წინა მხარეც გჭირდება რომ მოვაცილოთ ახლა სიცარიელ და დავდოთ. ეს შეგვიძლია ხელით გავაკეთოთ cut tool-ით. Ზაფში ვახსოვთ ეს ყველაფერი, მაგრამ ჯერჯერობით ტოპოლოგია გავასწოროთ. ამ ორს დავაკავშირებ ერთმანეთთან. Bridge. ხაზებს დავამატებ. Ring. შემდეგ connect. Double ჩამოვწევ. რომ თხოვდეს აი ამ ხალხს. სამკუთხედი გვხვდება აქ, როგორც ხედავთ. როგორც შეიძლება ამის გამოსწორება. შეგვიძლია ეს ხაზი უბრალოდ მოვაცილოთ. ეს ხაზები.
დავამატოთ ახალი ხაზი. Connect. ჯერ ring, შემდეგ connect. დახლებ და ეს. ვერტექსებზე გადავალიხა და ამოშთა უკავშირებ. მაგედაც. შეგვიძლია შევინახოთ ახლა. და უკვე შემდეგ გაკვეთილებში გავგრძელებთ ამ მოდელის აწყობას და დავასრულებთ. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მოვალ შეხვედრამდე.